SWIFT-დან და Visa Mastercard-ის ქსელებიდან ქართულ ბანკის გათიშვა, პოლიტპატიმრების გათავისუფლება, მოძალადეების პასუხისგებაში მიცემა, ახალი საპარლამენტო არჩევნები და ივანიშვილის რეჟიმის სანქცირება. ეს იმ მოთხოვნების ჩამონათვალია, რომელსაც საერთაშორისო დემოკრატიული კავშირის მიერ მიღებული რეზოლუცია ითვალისწინებს. დოკუმენტში მიმოხილულია ქართული ოცნების ანტიდემოკრატიული ნაბიჯები, მათ შორის 26 ოქტომბრის არჩევნების მნიშვნელოვანი ხარვეზებით ჩატარება, 28 ნოემბრის გადაწყვეტილება, ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის შექმნა და რეპრესიები ოპონენტების წინააღმდეგ. საერთაშორისო დემოკრატიული კავშირი კიდევ ერთხელ ადასტურებს სოლიდარობას ქართველი ხალხის მიმართ ლეგიტიმური დემოკრატიული უფლებებისთვის ევროპული მომავლისა და რუსეთის ჰიბრიდული ომის წინააღმდეგ ბრძოლაში. მობს ქართული ოცნების ქმედებებს მისვლას ავტორიტარიზმისა და რუსული ორბიტისკენ და მოითხოვს ყველა პოლიტიკური პატიმრის დაუყოვნებლივ და უპირობო გათავისუფლებას. მოუწოდებს ქართულ ოცნებას დაუყოვნებლივ შეაჩეროს რეპრესიული კანონმდებლობა და შეწყვიტოს ტერორის საკუთარი მოქალაქეების, სამოქალაქო საზოგადოების, დამოუკიდებელი მედიისა და პოლიტიკური ოპონენტების მიმართ. მოითხოვს სამართლებრივ პასუხისგებაში იქნან მიცემული მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ სისასტიკესა და გადამეტებული ძალის გამოყენებაში დამნაშავე პირები. მოუწოდებს ქართულ ოცნებას დანიშნოს კონკრეტული თარიღი ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩასატარებლად, სადაც სახელმწიფო ინსტიტუტები, მათ შორის ცენტრალური საარჩევნო კომისია, პოლიტიკური ჩარევის გარეშე იმოქმედებენ. საერთაშორისო დემოკრატიული კავშირი დემოკრატიულ მთავრობებს საქართველოსთან მიმართებით ორი ძირითადი პრინციპით მოქმედებისკენ მოუწოდებს. შეწყდეს რეჟიმის ფინანსური დახმარება, მათ შორის მოეთხოვოთ ფინანსურ ინსტიტუტებს შეაჩერონ ფინანსური თანამშრომლობა არალეგიტიმურ ხელისუფლებასთან ახალი საპარლამენტო არჩევნების გამართვამდე და დასანქცირდეს რეჟიმის მმართველი ელიტა, რომელიც პასუხისმგებელია დემოკრატიულ უკუსვლაზე, არჩევნების გაყალბებაზე, ადამიანის უფლებების დარღვევასა და პოლიტიკური ოპონენტების დევნაზე. მოუწოდებს დემოკრატიულ მთავრობებს დაუყოვნებლივ დაუწესონ კოორდინირებული სანქციები ბიძინა ივანიშვილს და მის ოჯახს, კომპანიებს და ხელშემწყობებს და გაყინონ ბიძინა ივანიშვილის ყველა ქონება. მოუწოდებს დემოკრატიულ მთავრობებს მიიღონ ზომები ივანიშვილის ქართულ ბანკის SWIFT-დან და Visa Mastercard-ის ქსელებიდან გასათიშად და დაუწესონ სექტორული სანქციები ბიზნესებს, რომლებიც მხარს უჭერენ რეჟიმს, განსაკუთრებით სპილენძის მადნებისა და ფერადი ლითონების სფეროში. ბრიუსელში საერთაშორისო დემოკრატიული კავშირის სამიტში მონაწილეობა მიიღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საერთაშორისო მდივანმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ირაკლი ქავთარაძემ. მათი ინფორმაციით განხილვის შემდგომ რეზოლუციას კიდევ ერთი პუნქტი დაემატა. საერთაშორისო დემოკრატიული კავშირი მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას გამოიძიონ ყველა მოხელისა და პოლიციელის ქმედება, რომელიც სამოქალაქო საზოგადოებისა და პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ იყო მიმართული. აღნიშნული რეზოლუცია გამოხატავს ცალსახა მხარდაჭერას ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, ჩვენი პოლიტიკური პატიმრების მიმართ, რომლებიც იბრძვიან რეჟიმს საქართველოში. რეზოლუცია გამოხატავს მხარდაჭერას მიხეილ სააკაშვილის მიმართ. ყველა ცალსახად აღიარებს აცნობიერებს რა დიდი ზიანი მიაყენა ქართულმა ოცნებამ და მის ლიდერშიპმა ქართულ სახელმწიფოს, რომ ეს არის მეღალატეობრივი უკეთება, რომ დაამყარეს საქართველოში დიქტატურა და შესაბამისად რეზოლუცია ცალსახად მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ამისთვის ქართულმა ოცნებამ უნდა გადაიხადოს ფასი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მორიგჯერზე მსოფლიოს მასშტაბით მნიშვნელოვანმა ორგანიზაციამ, საერთაშორისო დემოკრატიულმა გაერთიანებამ მიიღო კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გზავნილი იმაზე, რომ დღეს საქართველოს და ქართველი ხალხის დახმარების ყველაზე კარგი გზა ეს არის ბიძინა ივანიშვილის მისი ფინანსური ინფრასტრუქტურის სანქცირება. ეს ვფიქრობ, რომ არის მნიშვნელოვანი გზავნილი. ამ ორგანიზაციაში წარმოდგენილი არის სწორედ მმართველი პოლიტიკური ძალები დემოკრატიული ქვეყნების და ვფიქრობ, რომ ამ განცხადებას საკუთარი ასახვა ექნება როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირში. საერთაშორისო დემოკრატიულ კავშირში ევროპიდან ევროპის სახალხო პარტიისა და ევროპელი კონსერვატორის პარტიები შედიან.